მოგესალმებით, დიაჯი ზეხათუნა ჟორდანია ჟურნალ სარგესთან სიყვარულისა და ორი ქორწინების შესახებ დასმულ კითხვებს პასუხობს. თეკუჩა ქარსალაძე პირველი სიყვარული იყო და ზურა უკანასკნელია. თეკუჩა იყო კაცი, რომლის იმედიც ყოველთვის მქონდა ცხოვრებაში, განსაკუთრებით ნინისთან მიმართებაში. მისი გარდაცვალებით ის ყველაზე მეტად ნინის მოაკლდა. ცოცხალი რომ ყოფილიყო დღეს ნინის, იმდენს ვერ გაუბედავდნენ, რამდენსაც ახლა უბედავენ. ზურა კი ძალიან წესიერი კაცია, რომელიც მოვიდა ჩემს ცხოვრებაში და ბოლოს სიყვარულია. დაავადების შემდეგ მივხვდი, რომ უფრო მეტ დროს ოჯახის სხვა წევრებს ვუთმობდი, ვიდრე ზურას, და სულ ნაწყენი მყავდა ჩემი ყურადღების ნაკლებობის გამო. ამიტომაც ახლა გადავწყვიტე, ვიცხოვრო ზურასთვის და მთელი ჩემი ყურადღება მას დავუთმო. მეორე მხრივ, რა იდეებიც მქონდა თავში და არ ვახორციელებდი, მინდა ახლა განვახორციელო. დავიწყე ხატვა, სამკაულების კეთება, ავეჯის რესტავრირება. ვკერავ, ვფიქრობ სატელევიზიო პროექტებზეც, მოკლედ 1000 გეგმა მაქვს შესასრულებელი. ამბობს ხათუნა ჟორდანია ჟურნალ სარკესთან. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.